მოგესალმებით, ქალბატონ სალომე, მადლობას გიხდით იმისთვის, რომ გვითმობთ დროს და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოდით, ქალბატონ სალომე, თუნდაც დავიწყოთ მოლდოვაში არჩევნებზე საუბრით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი პროცესია, მათ შორის ჩვენი ქვეყნისთვისაც, იმიტომ რომ ყველა კარგად ვიცით, რომ საქართველო, უკრაინა, მოლდოვა სწორედ ვართ რაღაცა იმ ერთ კალათაში, რომელებიც ვგავართ ევროკავშირში გაწევრიანების რელსებზე, ესე შეიძლება ითქვათ. აი, რას იტყვით თქვენ, როგორ შეაფასებდით ზოგადად, როგორც არჩევნების მიმდინარეობის პროცესს ჩვენ მეგობარ ქვეყანაში, ასევე იმ შედეგებს, რომელიც დროისთვის არის ცნობილი საზოგადოებისთვის. მადლობთ მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რაც მოლდოვაში ხდება და მე მიხარია, რომ მიუხედავად იმისა, რომ 100 მილიონი დახარჯა რუსეთმა, რომ ჩარეულიყო აი ამ დემოკრატიულ პროცესში, იმიტომ რომ რუსეთი ესე მუშაობს ფაქტიურად ყველგან, სადაც დემოკრატიული პროცესები მიდის, ის დემოკრატიას მიიჩნევს როგორც სისუსტეს, რომელიც თავისთვის უნდა გამოიყენოს და პირდაპირ ვთქვათ, რომ ჩვენს ქვეყანაშიც ესე იმუშავა რუსეთმა, როდესაც სწორედ დემოკრატიული არჩევნების გზით საკუთარი მოკავშირები ძინა ივანიშვილი, ასე ვთქვათ, დაასვა ამ ქვეყანას, ქვეყნის მართვის სადავეებში დაეხლა 12 წლის თავზე თხოვს მას საბოლოოდ შეცვალოს ამ ქვეყნის საგარეო პოლიტიკური კურსი და შეასრულოს მათი დავალება, ის მისია, რომლითაც ივანიშვილი მოევლინა საქართველოს რეალურად. ეს არის დემოკრატიაზე ზეგავლენის, ასე ვთქვათ, მცდელობა და ძალიან ახლოს მივიდნენ რუსები იმასთან, რომ ფაქტიურად კინაღამ მიაღწიეს საწადელს, თუმცა მაიასანდუმ ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შედეგი აჩვენა, მიუხედავად იმისა, რომ რუსული ჩარევის შედეგად მან პირველ ტურში ვერ დადო, ასე ვთქვათ, გამარჯვება, მე დარწმუნებული ვარ, რომ ის გამოიმარჯვებს და დღეს ორი, ასე ვთქვათ, ადგილი, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები ტარდება რუსეთისთვის, ერთი ეს იყო მოლდოვა, სადაც მე მიხარია, რომ მარცხი განიცადა მან და მეორე ეს არის რამდენიმე დღეში საქართველო, სადაც რუსეთმა ასევე უნდა განიცადოს ძალიან დამაჯერებელი მარცხი იმით, რომ მათი მოკავშირე ქართული ოცნება განიდევნოს ქვეყნის მართვის სადავეებიდან, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ რაც გვემუქრება, დღეს კიდევ ერთხელ გაგვაფრთხილეს, როდესაც ევროკავშირის წევრმა ქვეყნებმა და საკმაოდ ფართო შემადგენლობამ და სხვადასხვა, ასე ვთქვათ, გეოგრაფიული მიმართულებიდან ევროკავშირის პირდაპირ გვითხრა, რომ ჩვენ 26-ში ვირჩევთ ევროპული მომავალი გვექნება თუ იქნება ამ ქვეყნის მომავალი რუსეთში, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ საზოგადოებას შევახსენოთ, რაც შეიძლება ბევრჯერ დარჩენილ დღეებში, რომ ჩვენ ამ ისტორიულ არჩევანს ვაკეთებთ, იმიტომ რომ რუსეთი უკან არაპირებს დახევას იმ თვალსაზრისით, რომ ნუ რა ვიცი, ექნება ილუზია, რომ რუსეთი, არ ვიცი, უახლოეს მომავალში შეიძლება ვიხილოთ რაღაც ცვლილებები ისეთი, რომ დემოკრატიულ სამყაროსთან აღადგინოს ურთიერთობები. არა, დღეს ვლადიმერ პუტინის რეჟიმი მუშაობს ძალიან აქტიურად იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, შექმნას მყარი ალიანსი ავტოკრატიულ ჩაკეტილ ქვეყნებთან, შექმნას, ასე ვთქვათ, დაიცვას საკუთარი ეკონომიკური სისტემა დასავლეთისგან და შესაბამისად უფრო იზოლაციურ პირობებში, ასე ვთქვათ, შექმნას რაღაც ალტერნატიული, მათ შორის სხვა შორის ფინანსური სისტემები, ანუ რუსეთი ემზადება იმისთვის, რომ გახლეჩილი იქნება, გამოყოფილი იქნება თავისუფალი დემოკრატიული სამყაროსგან და საქართველო 26-ში მიიღებს გადაწყვეტილებას, ჩვენ სად ვიქნებით? ჩვენ ვიქნებით მდიდარ, დაცულ, წარმატებულ ევროპულ სივრცეში, თუ შეგვითხრებს რუსეთი აი ამ თავის ჩაკეტილ სიღარიბის, უპერსპექტივობის, მონობის და ჩაგვრის, ასე ვთქვათ, რაღაც ახალ პლატფორმაში, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის დავალება არის ეს, რომ ჩვენ გაგვიუქმნონ ევროპული მომავალი და ამიტომ არის, რომ გუშინ ნამდვილი ადამიანი გამოვიდა ქუჩაში ყოველგვარი მობილიზების გარეშე, იმიტომ რომ ქართველი ხალხი ძალიან კარგად ხვდება, რომ ჩვენ ახლა არ ვიბრძვით მხოლოდ იმისთვის, რომ ვინ მართავს ქვეყანას, ჩვენ ვიბრძვით გადასარჩენად სახელმწიფოსი, გადასარჩენად დემოკრატიის და გადასარჩენად ამ ქვეყნის ევროპული მომავლის და მე დარწმუნებული
დარწმუნებული ვარ, 26-ში რუსეთი დამარცხდება ჩვენს ქვეყანაში. კი ბატონ, ქალბატონ სალომე, აი 26 ოქტომბრისთვის ემზადება ქართული ოცნებად, ჩვენ არაერთი ფაქტი გაგვიშუქებია პირადობებთან დაკავშირებით, პირადობის მოწმობებს, როგორ ითხოვენ მოქალაქეებისგან საჯარო უწყებებში, სწორედ ქართული ოცნების წარმომადგენლები და ასევე აი რამდენიმე წუთის წინ მამუკა მდინარაძემ გააკეთა კომენტარი, რომ ჩვენ გვაქვსო ინფორმაცია, რომ აგენტურული 4-ული, სავარაუდოდ იგულისხმება 4 კოალიციური ძალა, იმზადებიან, რომ არჩევნების დღეს საარჩევნო უბნებზე დააშანტაჟონ მისული ადამიანები, მოისყიდონ ისინი, გადაიღონეს ყველაფერი როგორც დარღვევა და რამდენიმე ასეთი კადრით შექმნიან რაღაც ისეთ განცდას, თითქოს ხდება არჩევნებში უხეში ჩარევაო ჩვენი, ანუ ქართული ოცნების მხრიდან, ანუ წინასწარ საუბრობს მოკლედ მამუკა მდინარაღეზე, რაღაცა ტიპის სცენარზე და გეგმაზე, რომელიც თურმე მისივე თქმით რადიკალურმა ოპოზიციამ უნდა განახორციელოს 26-ში. აი როგორ ფიქრობთ, რა გეგმა აქვს 26 ოქტომბერთან დაკავშირებით ქართულ ოცნებას, გულისხმობ სწორედ არჩევნების აი სამართლიან, დემოკრატიულ და კონკურენტულ გარემოში ჩატარებაზე, როდესაც საუბრობ. ამას უზრუნველ ყოფს კი ქართული ოცნება? ხელოვნური რიგები, აი ესეც უხსენებია, რომ შექმნიან აი ასეთ განცდას. მე ერთი რამე, ხო, არა, ვერაფერს ვერ გააკეთებს. ეს ხელისუფლება არის დამარცხებული უკვე. ამიტომ ერთადერთი რამ შეიძლება რომ მათ წისქულზე დაასხას, ასე ვთქვათ, წყალი, ეს არის რომ დაბალი აქტიურობა იყოს, რასაც მე არ ველოდები, იმიტომ რომ ჩვენ კიდე ერთხელ გუშინ ნახეთ რა განწყობა არის საზოგადოებაში. ამიტომ მე დაბალ აქტიურობას არ ველოდები. მაღალი აქტიურობის შემთხვევაში არ არსებობს არანაირი მექანიზმი, რომლითაც რუსულ ოცნებას შეუძლია რომ შეგავლენა მოახდინოს არჩევნების შედეგებზე. რა თქმა უნდა, ისინი ცდილობენ რაიმე ახალს არიგონებენ, ანუ გამოცდილი ხერხებით მოქმედებენ, მაგრამ ეს ხერხები არ ამართლებს მაშინ, როდესაც ძალიან დიდი უპირატესობა აქვს ხალხს. მე ვიტყვი ხალხს, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ქართველი ხალხი იბრძვის საკუთარი თავის გადასარჩენად, აი ამ კორუმპირებული რუსული სიღარიბის ჭაობისგან, უპერსპექტივობისგან, ევროკავშირთან ყველანაირი პერსპექტივების გაუქმებისგან, მათ შორის უვიზო მიმოსვლის, იმიტომ რომ რუსეთს და ბელარუსს არ აქვს უვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან და საქართველო თუ იქ აღმოჩნდება, აღარც ეს შანსი აღარ გვექნება, ანუ ჩვენ საბოლოოდ ვიქნებით იზოლაციაში დასავლეთისგან და ქართული ხალხი ამისგან გადასარჩენად მიდის 26-ში არჩევნებზე და რითი უნდა დაუპირისპირდეს მას ივანიშვილი ახლა. მე ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ თვითონ ავრცელებენ ჭორებს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამიტომ ბევრჯერ ითქვა ეს სხვადასხვა ჩვენი ძლიერი საქართველოს სახელითაც და სხვა ოპოზიციური ჯგუფებიდანაც და ბევრჯერ უნდა გავიმეოროთ, კონფიდენციალურობა არის აბსოლუტურად დაცული არჩევანის, ამიტომ თვითონ ავრცელებენ ჭორებს, რომ თითქოს შეუძლიათ რომ გაიგონ რომ ხმავის მისცა ამ მრჩეველმა, ესეთი რამე არ არსებობს. ამიტომ ჩვენ ნახავთ, რომ წინასწარი გამოკითხვების შედეგები, აი რაც თუნდაც დამოუკიდებელი გამოკითხვა, რასაც აჩვენებს ქართული ოცნების მხარდაჭერას, იმაზე გაცილებით დაბალი ექნებათ მათ ელექტორალური შედეგი, იმიტომ რომ ადამიანებს ეშინიათ, ძალიან ბევრ ადამიანს ეშინია საუბრის და ჩვენაც ვიცით პირადი გამოცდილებით. აი ქალბატონ სალომე, დაახლოებით რა რესურსი შეიძლება ჰქონდეს გაყალბების, როგორ ფიქრობთ, ხელისუფლებას აი იმ პირობებში, რომელსაც რისი გამოყენების უნარი აქვს, უკვე ჩვენ ვიცით თუნდაც ადმინისტრაციული და ფინანსური რესურსის კუთხით, ხო, აი რა არის ეს მასშტაბი დაახლოებით? ხო, ну, არა, მათ შეიძლება რომ რაღაც ჰქონდეთ ესეთი ილუზია, რომ სადაც ელექტრონული არჩევნები არ ტარდება, იმ უბნებზე მოაწყონ რაღაც ეგრეთ წოდებული კარუსელები, გამოცდილი ხერხები და ასე შემდეგ. ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ უფრო მომზადებული არც ერთ არჩევნებზე, ჩემთვის არ ვიცი გასული 8 წლის მანძილზე, მე რამდენი არჩევნებია, ალბათ მე 7-ე, ესეთი მომზადებული ხმების დასაცავად ოპოზიცია შეიძლება ითქვას, რომ არასდროს არ ყოფილა არც ერთ არჩევნებზე, იმიტომ რომ პირველი ფაქტიურად რამდენიმე სისტემა არის პარალელურად დათვლის, ხმის პარალელური დათვლის. მეორე, ჩვენ წინასწარ გვაქვს აბსოლუტურად სრული მონაცემები, რომელი არის ის უბნები, სადაც შეიძლება რომ იყოს მეტი საფრთხე და მობილიზაცია ამ უბნებზე იქნება ძალიან დიდი, შესაბამისად სადამკვირვებლო შესაძლებლობების. ოპოზიცია არის ძალიან მყარად წარმოდგენილი ყველა საარჩევნო უბანზე, იმიტომ რომ ფაქტიურად ყველგან არიან სხვადასხვა პარტიებიდან კომისიის წევრები, არიან დამკვირვებლები და ჩვენ ამ შემთხვევაში მე ძლიერი საქართველოს სახელით საუბრობ,
დავიცავთ არამხოლოდ ჩვენ ხმებს, არამედ ყველა პროევროპული ოპოზიციური პარტიის ხმას, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ვიბრძვით ქვეყნის გადასარჩენად სწორედ ესე მხარდამხარ ყველა პარტიასთან, რომელსაც სურს საქართველოს გადარჩენა რუსეთისგან. Და ჩვენ გვაქვს, ჩვენ ვხედავთ, რომ ასე ვთქვათ, ინფრასტრუქტურა, რომელიც არის შექმნილი, არის ძალიან მყარი. აქ მთავარი არის, რომ კიდევ მეტ ადამიანს მივაწვდინოთ ხმა დარჩენილ რამდენიმე დღეში, რომ ისინი მოდიან არჩევნებზე, არამხოლოდ იმიტომ, რომ ძლიერი საქართველოს 1000 ლარიან პენსიას დაუჭირონ მხარი, 200,000 სამუშაო ადგილის შექმნას, ანაკლის სპორტის აშენებას, ისინი მოდიან არჩევნებზე საქართველოს გადასარჩენად რუსეთისგან და ეს უნდა ხშირად გავიმეოროთ დარჩენილ დღეებში.